Ცოცხები ყავარჯნების სირცხვილის დერეფნები ასეთი სურათი იყო დღეს იმ გზებზე, რომლებიც სხვადასხვა რეგიონიდან დაძრულმა ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებმა თბილისამდე გამოიარეს. დედაქალაქისკენ მომავალ კოლონებს გზებზე შეკრებილი მოქალაქეები ცოცხებით აცილებდნენ და მიხეილ სააკაშვილის მმართველობის დროს ადამიანის უფლებათა დარღვევის უმძიმეს ფაქტებს ახსენებდნენ. რამდენიმე ადგილზე იყო სიტყვიერი დაპირისპირებაც. თავისუფლების მოედანზე გამართულმა საპროტესტო აქციამ ოპოზიციურ სპექტრში პოზიციები მკვეთრად გაყო. პარტიების დიდი ნაწილი აქციაზე არ მივიდა, ნაწილისთვის დღეს გაჟღერებული მთავარი მოთხოვნა და პოლიტიკური პატიმრის სტატუსი, მეორე ნაწილისთვის კი ბრძოლის შერჩეული სტრატეგია აღმოჩნდა მიუღებელი. პოლიტიკური სპექტრის გარდა მიხეილ სააკაშვილის პატიმრობის გარშემო აზრთა სხვადასხვაობაა სინოდის წევრებს შორისაც, რის გამოც საპატრიარქოს განმარტების გაკეთება დასჭირდა. მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლების მოთხოვნით დაგეგმილი აქციისთვის მზადება ნაციონალურმა მოძრაობამ და მათმა მხარდამჭერებმა დილიდან დაიწყეს. პარტიისა და მათი ლიდერის მხარდამჭერები რეგიონებში ჯერ შეიკრიბნენ და შემდეგ დედაქალაქისკენ კოლონებით გამოემართნენ. თუმცა გზას თბილისამდე მშვიდად არ ჩაუვლია. თითქმის ყველა რეგიონიდან ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები ცოცხებითა და ყავარჯნებით გამოაცილეს. ეს იყო პროტესტი მათი მხრიდან, ვისთვისაც მიუღებლად რჩება ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკა. ვინც მიიჩნევს, რომ სააკაშვილის სასჯელს დამსახურებულად იხდის და ის პოლიტპატიმარი არ არის. ასე იყო მაგალითად ზუგდიდი თბილისის ავტომაგისტრალზე. გორში. კახეთში. აქციის მონაწილეებს პროტესტის ფონზე მოუხდათ რუსთავის დატოვებაც. იყო დაპირისპირება, შელაპარაკება და შეძახილები. სააკაშვილის გათავისუფლების მოწინააღმდეგეთა შეკრების ორგანიზატორად ნაციონალურმა მოძრაობამ და მათმა მხარდამჭერებმა ქართული ოცნება და რეგიონებში მმართველი პარტიის წევრები დაასახელეს. ამ განცხადებებს ხელისუფლების წარმომადგენლებმა ოპოზიციის მორიგი დეზინფორმაცია უწოდეს და მხარეებს მაქსიმალური სიმშვიდისკენ მოუწოდეს. ასევე გამორიცხეს ოპოზიციის ვარაუდები აქციის შესაძლო დარბევასთან დაკავშირებით და თქვეს, რომ საპროტესტო აქციების მშვიდ ვითარებაში გამართვისთვის სამართალდამცავი ორგანოები შესაბამისად მუშაობენ. სამართალდამცავი ორგანოები არიან მოწოდების სიმაღლეზე და ისინი შეძლებენ ნებისმიერი სახის მშვიდობიანი აქცია მშვიდობიან ფორმატში ჩატარდეს და მიეცეთ საშუალება გამოავლინონ თავიანთი ნება. სააკაშვილის მხარდასაჭერად დაგეგმილი აქციის ორგანიზატორები ნაციონალური მოძრაობიდან დედაქალაქის მთავარ გამზირზე დილიდან იკრიბებოდნენ და იმ მთავარ მიზანზე ამახვილებდნენ ყურადღებას, რომლის გამოც დაიგეგმა პროტესტი. მთავარი მიზანი და მოთხოვნა კი მიხეილ სააკაშვილის საპატიმროდან გათავისუფლება. თუმცა უკვე დღეს ითქვა ისიც, რომ ეს მოთხოვნა პირდაპირ კავშირშია არჩევნების მეორე ტურისთვის მხარდამჭერების მაქსიმალურ მობილიზებასთანაც. დღეს ჩვენ ვიბრძვით ამ ქვეყნის თავისუფლებისათვის. ვიბრძვით მიხეილ სააკაშვილის თავისუფლებას. მიხეილ სააკაშვილი არ ყოფილა პარტიის პრეზიდენტი. მიხეილ სააკაშვილი იყო საქართველოს მესამე პრეზიდენტი, რომელმაც ძალიან დიდი წვლილი შეიტანა ამ ქვეყნის აღორძინებაში და განვითარებაში. საპროტესტო აქციის სწორედ ეს მთავარი მოთხოვნა გახდა იმის მიზეზი, რომ ნაციონალურ მოძრაობასა და მათ მხარდამჭერებს რუსთაველის გამზირზე ოპოზიციური პარტიების ძირითადი ნაწილი არ შეუერთდა. ამ პარტიებში ამბობენ, რომ აქცია ერთი კონკრეტული პარტიის, ერთი კონკრეტული ლიდერის საპატიმროდან გათავისუფლებას ეხება და არა იმ მთავარ მოთხოვნებს, რაც ზოგადად პოლიტიკურ სპექტრს აქვს. შესაბამისად, ნაციონალური მოძრაობის მიერ დაორგანიზებულ აქციაში საკუთარი როლი ვერ დაინახეს. მე არ მივიშნე რომ ამ შემთხვევაში მიხეილ სააკაშვილის შეიძლება როგორც აი პოლიტპატიმრობას მივიდეთ, იმიტომ რომ ის რაღაც მართლა დაეჭირათ და ჩამოეყვანათ, რომ ოკეი რაღაც შინაარს გაჩნდებოდა. ის ხო განზრახ წავიდა ამაზე. ანუ ხო რაღაც პოლიტიკური ჟესტია რო ციხეში ის. თავისივე გადაწყვეტილებით და რატო უნდა გავაპროტესტო, ისაც თვითონ გააკეთა. აღანერი შთაბეჭდილება არ დამჭირდა, რომ ჩვენ რაღაც რეფორმებზე ვსაუბრობთ და ცვლილებებზე ვსაუბრობთ ამ კონკრეტულ პოლიტიკურ მიზანზე ერთი კონკრეტული პარტიის და ამ შემთხვევაში რატომ უნდა მეუბნოთ. თუმცა არიან პოლიტიკური პარტიები, სადაც ფიქრობენ, რომ მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლების მოთხოვნით დაორგანიზებული აქცია სხვა უფრო მასშტაბურ საკითხებსაც მოიცავს. შესაბამისად, ისინი ამ მოთხოვნებსა და აქციას პარტიულად არა, მაგრამ ინდივიდუალურად უერთდებიან. ჩვენ კარგად ვიაზრებთ, რომ აქ არის ორი კომპონენტი, ერთი პოლიტიკური კომპონენტი და მეორეა სამართლებრივი კომპონენტი. ჩვენ თუ გსურს, რომ ამ საკითხს სისტემურად შევხედოთ და რეალური გამოსავალი ვეძიოთ, ამ შემთხვევაში ჩვენ მივალთ სამართლიანი სასამართლოს შექმნის აუცილებლობამდე. პოლიტდევნის შეწყვეტა ამ ქვეყანაში, სამართლიანი სასამართლოს არსებობა, სასამართლო რეფორმის აუცილებლობა, სამართალდამცავი სტრუქტურების დეპოლიტიზაცია.
ამ გზავნილებს, ამ პოლიტიკურ გზავნილებს, რა თქმა უნდა, სრულად ვიზიარებ. ისე როგორც პოლიტიკურ სპექტრში მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლების მოთხოვნის საკითხმა აზრი ორად გაყო სასულიერო პირებშიც. მაღალი იერარქების ნაწილი დღეს პირდაპირ ამბობდა, რომ ისინი არ აპირებენ ხელი მოაწერონ პეტიციას მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლების მოთხოვნით. ასეთი პოზიცია მკაფიოდ დააფიქსირეს მეუფე სტეფანე კალაიჯიშვილმა და მეუფე იოანე გამრეკელმაც. ვიდრე ის იყო საზღვარგარეთ, გაუცხადებული იყო ოფიციალ ძებნა. ხო? წითელი ცირკული არით. მაგრამ ახლა არ გამოიკიდეთ და სხვა ქვეყნებთან ურთიერთობა არ გავაფუჭეთ. მაგრამ იყო სასამართლო. განაჩენი გამოტანილია. განხილ არიან მოწმეები და ეს სამართალი დაცულია მხრივ. ამის შემდეგ ეს პიროვნება არ ღვევს სახელმწიფო საზღვრებს და უკანონოდ შემოდის. დანაშაულს რის გამო განაჩენი გამოტანილია, მან კიდევ ერთი დანაშაული დაუმატა. ეხლა პრეზიდენტმა ოფიციალურად განაცხადა, რომ მე შეწყალებას ხელს არ მოვაწერ. და ასეთ სიტუაციაში ჩვენ რა უპირისპირდებით სამართალს? რატო? რა საფუძველი მაქვს? მე არ მაქვს საფუძველი დაუპირდე. მე პოლიტიკურ მოღვაწეებს და პოლიტიკურ აფერისტებს და პოლიტიკურ პროვოკატორებს ვერ ვაფასებ, არ ვიცი. ანუ ხელს არ მოაწერთ მაგდროც ყველაზე არ ვაპირებ. არ ვაპირებ და არ მოვაწერ. თუმცა სინოდში არიან მღვდელმთავრები, რომელთა ხელმოწერაც უკვე აქვს მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლების მოთხოვნით შედგენილ პეტიციას და არიან ისეთებიც, ვინც ამბობს, რომ ხელს აუცილებლად მოაწერს. ამის მთავარ мотивაციად კი მიმტევებლობას ასახელებს. სინოდის წევრებს შორის არიან მეუფეებიც, რომლებიც დღეს პირდაპირ არ პასუხობენ კითხვას. მოაწერენ თუ არა პეტიციას ხელს, თუმცა იზიარებენ მეუფე ნიკოლოზის ინიციატივას საერთო შერიგების თაობაზე, რომელმაც მიხეილ სააკაშვილის საპატიმროში გუშინ მოინახულა. მაგალითად მეუფე მიქაელი, რომელიც პარალელურად ამბობს იმასაც, რომ როდესაც საპატიმროს დატოვებაზეა საუბარი, არასწორია აქცენტების გაკეთება მხოლოდ ერთ კონკრეტულ პატიმარზე. ამ განსხვავებული პოზიციების ფონზე საპატრიარქო საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი აცხადებს, რომ აზრი, რომელსაც მეუფეები გამოთქვამენ, მათი პირადი შეხედულებაა და არა საპატრიარქოს ოფიციალური პოზიცია კონკრეტულ საკითხთან მიმართებაში. ხელის მოწერა ბევრს არაფერს არ ნიშნავს, თავარი არის ის რომ ნებისმიერი ადამიანისთვის მინდა სიკეთე და კარგი და თავიანთ საყვარელ ოჯახებს დაუბრუნდნენ. მარტო მიხეილ სააკაშვილზე არ არის აქ საუბარი. აქ არის საუბარი ყველა იმ ადამიანზე, რომელსაც ელოდებიან სახში მშობლები, დედმამიშვილები. უბრალოდ ვამბობ იმას, რომ ჩვენ ქართველებმა ვიფიქროთ საერთო საყოველთაო შერიგებას. სააკაშვილმაც იცის ესა და იცის ეს ყველა ადამიანმა ვისთანაც ჩვენთან გქონია როდესმე ურთიერთობა. მე არა ვარ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მხარდაჭერი და არც საერთოდ არც ერთი პოლიტიკური მოძრაობის მხარდაჭერი არა ვარ. მე ვარ ჩემი სამშობლოს და ჩემი ეკლესიის მხარდაჭერი. მე ხელს ვაწერ პეტიციას. მე მოვინახულე სააკაშვილი და მოუწოდე მას იმისაკენ, რომ თქვენ მოგიწოდოთ ყველას, რომ შეწყვიტოთ სიძულვილი სენით ლაპარაკი. ხედავ, მაგინარდა აუცილებელი მოწყალება არის, დიახ. ხელის მოწერას აპირებ პეტიციას მოაწერეთ. აუცილებლად. მოტივაცია თქვენი, რატომ გადაწყვეტეთ პეტიციის ხელმოწერა? ტაძართან ვარ, ტაძართან. ქრისტე გვასწავლის მიტევება, შემდობას, პატიებას. საპატრიარქოს პოზიცია არ არის არც ერთი განცხადება, რაც კერძოდ გააკეთეს მათ. ეკლესია სულ ამბობს ამას, რომ ერთმანეთს მიუტევოთ, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ სახელმწიფოს ფუნქციონირების აი ამ რაღაცა პარამეტრებში და კატეგორიებში გადის ქრისტიანული მოწოდებების შესრულება სრულად. სასულიერო პირების ნაწილის პირად პოზიციასა და მოწოდებას საერთო შერიგების შესახებ მთავრობის მეთაური პასუხობს, რომ ხელისუფლებაც მიესალმება იმას, თუ კი მეორე პოლიტიკური მხარე საკუთარ შეცდომებსა და დანაშაულებებზე დაფიქრდება და პასუხისმგებლობას გაიზიარებს. რაც შეეხება კონკრეტულად მიხეილ სააკაშვილს, ირაკლი ღარიბაშვილმა დღეს კიდევ ერთხელ თქვა, რომ მისი დაკავებით ქვეყანა დიდი საფრთხე აირიდა თავიდან, რადგან სააკაშვილის ჩამოსვლის მიზანი მხოლოდ დესტაბილიზაცია იყო. მე აღარ მინდა უბრალოდ პატიმარზე ვილაპარაკო ამდენი. საკმარისია, მე ვფიქრობ, ძალიან ბევრი განცხადებაც გაკეთდა, ბევრი ემოციების დავხარჯეთ. ახლა საქმეზე არის კონცენტრირება საჭირო. პატიმარი სააკაშვილი, რომელიც ჩამოვიდა საქართველოში მხოლოდ ერთი მიზნით. რომ მოეხდინა დესტაბილიზაცია, არეულობა და მათ შორის ძალიან მძიმე პროვოკაცია, მათ შორის მკვლელობების განხორციელებაც თუ რა თქმა უნდა ისე მოხდებოდა, განვითარდებოდა, როგორც მას ჰქონდა ჩაფიქრებული. მადლობა ღმერთს ჩვენ ეს დიდი განსაცდელი და პროვოკაცია ავარიდეთ ქვეყანას და ჩვენს მოსახლეობას. ჩვენი სურვილიც არის, რომ
ერთ დღეს ეს ადამიანები დაფიქრდნენ საკუთარ შეცდომებზე, დანაშაულებებზე და მართლაც გაიაზრონ პასუხისმგებლობა ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ხალხის წინაშე. საერო თუ სასულიერო პირებში განსხვავებული პოზიციების პარალელურად მსჯავრდებული ექს-პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი უკვე მე-14 დღეა სასჯელ აღსრულების ნომერ მე-12 დაწესებულებაში იხდის სასჯელს. ნაციონალურ მოძრაობაში კი აანონსებენ, რომ მისი გათავისუფლების მოთხოვნით აქციები დღეს არ სრულდება და მსგავსი ტიპის პროტესტს ისინი პერმანენტულად გამართავენ.